Oke, Salmi. Oke, Salmi. კამ მუხს როგორ იყენებენ? Ну, აქ საუბარი მიდის, რომ იესო გასოს ეს შემთხვევა, როდესაც პური სასწაული აქცია, სასწაულად გამრავლა, აქ არის ერთი ბიჭი, რომელსაც 5 ქერის პური და 2 თევზი აქვს. მაგრამ რა არის ეს ამოდენა ხალხისთვის, როდესაც იესო მოთხრა, რომ ვაჭამოთ ამ ხალხსო, შეეცოდა. თქვა იესომ, დასხით ხალხი იმ ადგილზე ხშირი ბალახი იყო. რიცხვით 5000-მდე კაცი დაჯდა. იესომ პურები აიღო, მადლი შესწირა და მოწაფეებს ჩამოურიგა. მოწაფეებმა კი იქ სხდომთ. ასევე თევზიც, ვისაც რამდენი უნდოდა, რომ დანაყდნენ, თავის მოწაფეებს უთხრა: მოაგროვეთ ნარჩენები, რომ არაფერი დაიკარგოს. ალბათ ამის შემდგომ იესო უეჭველად გაიდიდა ამ მონარჩენს. დიახ, ეს აბსურდია. მაგრამ მოდით ნახოთ ახლა იეჰოვას მოწმეები ამაში ბაძავენ, თავი არ დაიკარგოს, მათაძმებმა რომ უცნაურობა რო არ დაინახონ ამაში, რა თქმა უნდა, ბიბლიური მუხლის დაურთეს და ისინი ეწევიან ამ ხრი ვაჭრობას. მოდი ნახოთ მათი პროდუქცია დავათვალიროთ. საკერავი მანქანა $150. შეიძლება იმის მანქანები. Ну, а камовидер წარმოქმნა შეგვექნება მათ ქონებაზე. სამშენებლო დოკუმენტები მოდი ნახოთ. ნახოთ საკმაოდ ბევრი რამე იაფია, ხო?
შემოსავლის ალბათ გაჭირებულ ქვეყნებში, აფრიკაში, ხშირად რომ თავი მოაქვთ, რომ გაჭირებულმა დაძმებმა, როდესაც და ვაჭრობენ. დარწმუნებულებმა ვერ მაიღო 18-მე ამ საიტის არსებობა არც ცოტა. კეთილი დანარჩენი თქვენთვის მომინდვია. თავარია ვიფიქროთ. უბრალოდ ვსურდა ამ საიტის შესახებ თქვენს გწოდნოთ და ბიბლიური პრინციპების ასე სათავისოდ გამოყენება. იესო უფასოდ, უსასყიდლოდ არიგებდა ყველაფერს, ეხმარებოდა გაჭირებულებს. მოწმემა კი გაიგეს ისე, რომ ეს მონარჩენი რატომ უნდა დაგვჭეს ისე, რატომ უნდა დაურიგოთ, თუნდაც ალბათ ამ სფეროებში დარწმუნებული ვარ, ბევრი მათი ძმები იქნებიან დაკავებულები, თუნდაც რომ იმისთვის ეჩქებინათ ალბათ სასარგებლო იქნებოდა, ამაზე იტყვიან რამდენი ერთს უნდა ვაჩუქოთო, რამდენ ერთსო, მაგრამ ვერც მინდა თუ თქვენ ისეთი ორგანიზება გაქვთ, რომ აგენდომებინათ, კარგად კონირულად გადაანაწილებდით, მაგრამ ალბათ ფულად ჯობია რომ აქციოთ, რა თქმა უნდა. კეთილი, კარგად ბრძანდებოდეთ და წარმატებას გისურვებთ. იყავით დაკვირვებულები, დასვით შეკითხვები და ადევნეთ თვალი თქვენს ორგანიზაციას.